ესე იგი, სიტყვები, რომელიც მინდა ვთქვა, ამ შემთხვევაში არის ძალიან მარტივი და ძალიან ადვილად გასაგები და ძალიან საჭირო ამასობაში. ვახტანგ ხმალაძე საქართველოს პარლამენტში. აი ეს ოთხი სიტყვა გამოვიდა. ვახტანგ ხმალაძე საქართველოს პარლამენტში. უფრო სწორი იქნება, რომ ვახტანგ ხმალაძე არ გაუშვათ საქართველოს პარლამენტში. აი ესე გავაკეთე. არ გაუშვათ საქართველოს პარლამენტთან ეს კაცი, რომლის ხრებზე გადადის ლევანდელი მოქმედი პარლამენტის საკანონმდებლო საქმიანობის ნახევარზე მეტი. აი ნახევარიდან რამდენით მეტი, ახლა ამაზე აღარ დავწერ, მაგრამ ადამიან, რომლის გარეშეც შეუძლებელია წარმოვიდგინოთ საქართველოს დღევანდელი პარლამენტი. პარლამენტი შეგვიძლია წარმოვიდგინოთ მისი თავმჯდომარის გარეშე. იქ არიან ბევრი ვიცე-სპიკერები, რომლებიც რომასაც გაუძლებიან და პარლამენტსაც გაუძლებიან. შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ნებისმიერი სხვა პარლამენტარის გარეშე. აი ჩემი კოლეგის გარეშეც კი შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რაბატონ თამარის გარეშეც და ნებისმიერ რესპუბლიკელის გარეშე, მაგრამ ვახტანგ ხმალაძის გარეშე ორგანო პარლამენტი, ეს არის ძალიან ნაკლები დაწესებული. ამიტომ არ უნდა გაუშვათ პარლამენტიდან, ამიტომ დიდი ბელოც უნდა ხოვოთ, რომ კიდევ ერთხელ გამოუცხადონ მას ნდობა და ამითი ჩვენი სახელმწიფოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი დაწესებულება, მნიშვნელოვანი ორგანო პარლამენტი იქნება გაცილებით უკეთესი და გაცილებით უშა, გაცილებით პროდუქტიული. რატო? ძალიან მიჭირს მე ვახტანგზე საუბარი. იმიტომ რომ ეს იყო, არ ვიცი, უკვე 28 წლის წინ, როდესაც მე თვითონ 20 წლის ახალგაზრდა დავბრუნდი ორწლიანი სამხედრო სამსახურიდან, დავბრუნდი უნივერსიტეტში და პირველ იურიდიულ ფაკულტეტზე, ეს იყო 1988 წლის გაზაფხული. პირველი და ორი წელი, ახლა ვისაც გახსოვთ ის დრო, ეს ორი წელი ძალიან მნიშვნელოვანი წელი იყო, 1988 წელი, როდესაც არ ვიყავი საქართველოში. ეს ის დრო იყო, როდესაც დაბერა თავისუფლების იომ, დაბერა სხვადასხვა იომ, ეროვნული მოძრაობა და მთელი ამბები. ჯარნაძე იქ იყო მოსკვა და აი იმ დროს, როდესაც 20 წლის ახალგაზრდა დავბრუნდი და ცხოვრების გზაზე უნდა გავეკეთებინ არჩევანი საერთოდ როგორ გავიდე, აი მაშინ ინება განგება და იურიდიული ფაკულტეტის აუდიტორიაში შემოვიდა ბატონი ვახტანგი, გასახდა ლევას შალიშვილი, კიდე ერთი კაცი იყო, იმას უკვაშიც ჰქონდა და წვერიც, ასევე დახტიდანი გოგლა ლაპიერი და იკითხეს, რომ სტუდენტებში ხო არ გაქვთ ვინმე სურვილი, რომ ჩაერთოთ ჩვენთან ერთად საარჩევნო კანონის წერაში. იმიტომ რომ მაშინ ხმალაძე, ვახტანგი, ცხვები, დიდონი, ვები კიდევ გაერთიანებული იყვნენ ორგანიზაციაში დემოკრატიული არჩევნები საქართველოსთვის, ვერ გახდა დემოკრატიული არჩევანი საქართველოსთვის, ყოველდღიურად შევდა ჩვენ. ეს ახლა ისტორია შეიძლება პიონერ აღჩეროს, არ აინტერესებს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. ამას იმიტომ ვყვები, რომ გავიხსენო, როდიდან დაიწყო ვახტანგ ხმალაძემ საკანონმდებლო საქმეები. მაშინ როცა იურისტებში ეს თემა არ იყო პოპულარული, იურისტებს ეს თემა არ აინტერესებდათ მაინც და მაინც, აი ფიზიკოსებმა, მათემატიკოსებმა, ექიმებმა, სხვადასხვა ხალხმა გადაწყვიტეს ამ საქმეში აქტიურობა და ასე ჩაგდეს საქმეში იურისტის სტუდენტებიც. მას შემდეგ ვერ დავახციეთ თავი მე ამ კაცს და მინდა რომ ცხოვრება ასე ვიყოთ ერთად, ვერ დავახციეთ თავი ერთმანეთს, იმიტომ რომ თუ კი რამე დაწერილ ამ ქვეყანაში საარჩევნო თემაზე, კონსტიტუციურ თემაზე და უამრავ სხვა თემაზე კიდევ, ეს კორტეჟი სათამაო ამ საქმეში მონაწილეობა იყო კი არა და მისი უდიდესი ნაწილი ავტორია თავად ბატონ ვახტანგი. ამ შემთხვევაში ეს კაცი გამორჩეულია ცოტა სხვა უნიკალური თვისებებით, რომელიც ძალიან იშვიათია პარლამენტში და რომელიც ძალიან დიდი დეფიციტია პარლამენტში. რომ მას შეუძლია საქმის ინტერესიდან გამომდინარე ელაპარაკოს ნებისმიერ ადამიანთან, წერსაც, ისეთსაც, რომელთანაც ნუ აი იტყვით, რომ როგორ შეიძლება გვერდ შეეჭდა ახლა ამ კაცს და უსმინო. მაგრამ თუ საქმეს ჭირდება, თუ კანონის გაუმჯობესებას ჭირდება, თუ რაღაცა ფრაზის დახვეწა უკეთესი იქნება, ვახტანგი მზად არის ნებისმიერ ადამიანთან თანამშრომლობას. მაგრამ აბა ვინმემ გაბედოს და ესე იგი რამე საკითხზე, პრინციპულ საკითხზე გადაათქმევინოს რამე აზრი. მე ვწევ ხელს, არის ყველაზე ერთადერთი რესპუბლიკელი, რომელთანაც მე არ გამომშვია
ამ ტიპის ესე იგი საუბრები, რომ მართალი იქნება ახლა იქნება აი პოლიტიკური ამბავია, აი პარტნიორები იქნება, იქნება, იქნება ჯერა რომ ეს საქმე ასე უნდა იყოს, გორჩა, ეს საქმე ასე უნდა იყოს, ეს არის სტანდარტი, ეს უნდა იყოს სტანდარტი. მე დაუსრულა ჩემი ძგა ვისაუბრო ვახტანგზე, რა ვეთქვი რომ დიდი პატივია ჩვენთვის რესპუბლიკელებისაც, დიდი ამორჩევისთვისაც, თითოეული ჩვენგანისთვის, რომ ბატონი ვახტანგი მზად არის კიდევ ერთხელ, კიდევ ისეთივე შემართებით როგორც არცულაფის მუშაობა ხოლმე გააგრძელოს საქმიანობა საქართველოს პარლამენტში და მისთვის ეს არის მართლა 24 საათიანი შრომა. იმიტომ რომ პარლამენტის წევრებში არის ხალხი, რომელიც შეინიშნება ხოლმე სხვადასხვა ცვლილებებში, ხო? რას ყოველს აცდენენ, თან მიბინებას რაღაც ერთეს მოუმატებს, ხან კიდე რა ვიცი რაღაცა. პარლამენტის შენობაში ჟურნალისტები ჩვენ საქმიანობას აშუქებთ, იცით რომ ერთი ოთახია, რომელიც ყველაზე გვიან იკეთება და ყველაზე ადრე იქცევა. არ ვიცი კიდე რა ვთქვა. ძალიან ძალიან დიდი პატივია იმ ამორჩევისთვის, ვისაც ექვსიანის შემოხაზვა ბიულეტენში მოუწევს ვახტანგ ყალაძის სახელის და გვარის გასვლის და მინდა რომ ის უნდა წარმოდება ბატონო ვახტანგ ფასო მეგობარო და კოლეგა. ჩემო ძვირფასებო, 2-20 სიტყვას მეც მოგახსენებ. ჯერ დიდი მადლობა უნდა გადავუხადო ბატონ დავითს ასეთი დახასიათებისთვის. მაგრამ მინდა ერთ რამეში დაგაგრძელო. მარტო ერავი და ვერც მე შევძლო ვერაფერს. ჩვენ უნდა ვიყოთ ერთი. მაგრამ ამ წუთის საქმეს 5 კანდიდატი რესპუბლიკური პარტია. აქედან 4-ი ვართ მაჟორიტარი. თაცმინდა, საბურთალო, ისანი და დიდუბე. როდესაც საკითხი იდგა ასე, რომ რომელ ოლქში ვიყაროთ კლიჩი, მე სიმართლეთა ბევრი არ მიფიქრია და ვფიქრო კლავ დიდუბეში. რატომ? იმიტომ რომ 4 წლის წინ მე ძალიან დიდი მხარდაჭერა მივიღე დიდუბელებს. 72% დაჭერა ვთან. ეს ძალიან მაღალი იმიტომ. და ახლა დიდუბელებს სრული უნდა რომ შეაფასონ ჩემი 4-წლიანი საქმე. და თავად თქვა ისე მიაჩნიათ თუ არა საჭირო პრობლემა ხო პარლამენტში. და ეს იქნება ჩემი ანგარიშიც და მათი გადაწყვეტა. მათ უნდა შეაფასო რა მოხდის განმავლობაში, როგორ ვიმუშავ და გასრულებდი თუ არა იმას, რასაც ვპირდებოდი 2012-ში, როდესაც შეხვედრებს ატარებდი. უჩა, უჩა, უბან, უბან, ეზო, ეზო. ბევრი რამის გაკეთება შევძელი რა მოხდის განმავლობაში. შევძელი იმიტომ, რომ აი ეს რესპუბლიკელები და კიდევ და ნარჩენი ბევრი თავიდან ცხარკაცი მე არ ვიდექით ერთად ცდილობდით ვეკეთებინა ის რასაც ვპირდებოდი ჩვენ სამს ყველაფრის გაკეთება ვერ შევძლო ჯერ კიდევ ბევრი რამე არის გასაკეთებელი ალბათ ვერც მომავალი პარლამენტი შეძლებს ყველაფრის გაკეთება მაგრამ უნდა გავაქცევოთ ეს საქმე და ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა ვიარო იმისაკენ, რასაც ქვია თავისუფლება. უნდა ვიაროთ იმ მიმართულებით, რომ ჩვენ შევძლოთ იმის კეთება, იმის მიღწევა, რაც მინდა რომ დავუმატოთ. ძალიან ბევრი პრობლემაა ჩვენს. პრობლემა არის კონკრეტულად თბილისის ყველა უბანს თავისი სპეციფიკური პრობლემებით. ეს პრობლემების გადაჭრა. ო, ამასაც დიდი ძალის ყველა. ერთ-ერთი, რასაც ვამბობთ 2012-ში, ის გაკეთებაც დავიწყეთ, მაგრამ ვერ შევძელი ბოლომდე პანალიტიკურად. არის თანხმობა პარლამენტში. ნახლავთ ის, რომ თბილისის რაიონის ისტორიულად ჩამოყალიბებული რაიონი თავისი საკრებულოები, თავისი არჩევითი წარმომადგენლები უნდა ყავდეს.
და უნდა კონდეთ თავისი საფუთარი ბიუჯეტი იმისათვის რომ ყოველმა რაიონმა მათ შორის დიდუბები შეესწროს თავად გადაწყვეტოს დღეს რა უნდა გაკეთდეს, ხვალ რა უნდა გაკეთდეს და ზეგ რა უნდა გაკეთდეს. ამას არ უნდა წყვეტდეს მხოლოდ თბილისის საკრებულო და თბილისის მერია, რომლისთვისაც თბილისი ძალიან დიდი. ევრი პრობლემა კონსტიტუციაში არის ძველი რიგი ცვლილებების შესახებ. უნდა მივახციოთ როგორმე იმას, რომ სასამართლო სისტემა გააჩნდეს, რომ სამართლიანი სასამართლო ყოფილიყო. დღეს უკეთესია ვიდრე იყო 5 წლის წინ. მაგრამ ეს ჯერ კიდევ ძალიან შორს არის იმისგან, რაც თვითონ უცხოთა გას. უნდა გაუმჯობესდეს საპენსიო სისტემა. რომ პენსია სოციალური დახმარებისაგან გადაიქცეს მართლაც პენსია. დღეს მხოლოდ სოციალური დახმარების ფუნქციას ასრულებს. უნდა მივაქციოთ იმას, რომ ის კანონები, რომელსაც ვიღებთ, სრულდებოდეს განუხრელ. ჩვენ დღეს ბევრი კარგი კანონი გვაქვს, მაგრამ სამწუხაროდ ყველა კანონი არ სრულდება ისე, როგორც ის კანონში შესრულდეს ისე, როგორც კანონში წერია. აქ უკვე უნდა გავაძლიეროთ საპარლამენტო კონტროლი. აღმასრულებელ ხელისუფლებას. მათგან კაცრად უნდა მოვითხოვოთ კანონის განუხრელ შესრულებას. მოკლედ, თუ დავყოფთ რამდენი რამ გაკეთდა და რამდენი კიდევ პრობლემა, ალბათ პრობლემა არანაკლებია, ვიდრე ის, რაც გაკეთდა. ამ პრობლემების გადაჭრისთვის უნდა იზრუნოს აგენტა ჩვენ რესპუბლიკელები. სადვარ თვისათვის რომ არც პრომოვატოთ, არც შრომამოვატოთ ამ საქმიანობას, სადვარ თუ ვიმუშაოთ ფიზიკური გაძლების ზღვარს. იმედი გვაქვს თქვენი მხარდაჭერის, რადგან თქვენი მხარდაჭერის გარეშე პარლამენტში რომც ვიყო, თუ ვერ ვიყო ხარდაჭერას იმაში, რომ რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს გჭირდება. სწორედ ჩვენი ძალისხმევა არაფერს მოიტანს. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე გიყვარს თქვენი ხარდაჭერას. დანარჩენს ყველაფერს ჩვენებს ვაუხდებთ. იმედი მაქვს, რომ 9 ოქტომბერს ყველანი კარგ ხასიათზე შევხვდებით. დიდი მადლობა.